17 მაისს საქართველოში ოჯახის სიწმინდის დღე აღინიშნება. დღესასწაულთან დაკავშირებით ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საღამოს ლოცვა აღევლინა. ღვთისმსახურება უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმა-აფხაზეთის მიტროპოლიტმა შიო მესამემ აღავლინა. თანამსახურებდნენ ამბა ალავერდელი მიტროპოლიტი დავითი, წალკელი ეპისკოპოსი გრიგოლი, სამების საპატრიარქო ტაძრის წინამძღვრის მოადგილე არქიმანდრიტი ილია ნასიძე, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე და სხვა სასულიერო პირები. შეგახსენებთ, რომ 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით უწმინდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმა-აფხაზეთის მიტროპოლიტი შიო მესამე პირველ სადღესასწაულო წირვას აღავლენს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში. პარალელურად დილის 11 საათზე ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრიდან დაიწყება ტრადიციული ლოცვითი მსვლელობა სამების საპატრიარქო ტაძრის მიმართულებით.